საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მხარდაჭერით რადიო იმედი წარმოგიდგენთ თეა მუქერიას პოდკასტს მოსაწყენი საუბრები მუსიკაზე. Თეა მუქერია, მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო და წარმოგიდგენთ ჩემს პოდკასტს მოსაწყენი საუბრები მუსიკაზე. Da, დღეს კვლავ სტუმართან ერთად მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი შემდეგი თემა. Da, ჩემი სტუმარი გახლავთ ჩემი მამა, ასე უნდა დავიწყო. Იმიტომ რომ ამას ვერსად ვერ გავექცევი, მაგრამ აუცილებლად აქვე უნდა აღვნიშნო, რომ ერთ-ერთი ცნობილი ქართველი დირიჟორი გახლავთ, ასევე რუსთაველის პრემიის ლაურეატი დავით მუქერია. მოგესალმებით. Მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ დამთანხმდი ამ ინტერვიუზე. Და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო თემაზე, ეს არის სადირიჟორო ხელოვნება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის და მათ შორის ძალიან ბევრი კითხვა უჩნდებათ ხოლმე არამუსიკოსებს. Თუ რა მნიშვნელობა აქვს დირიჟორს, ანუ ადამიანს, რომელიც დგას ორკესტრის წინ, როგორც არამუსიკოსები ამბობენ ხოლმე, იქნევს ხელებს და ორკესტრი უკრავს. Და ჩნდება ასეთი კითხვა, რომ აი ეს კაცი რო არ იდგას ახლა აქ ორკესტრი და ვერ დაუკრავს, არიცი რა უნდა დაუკრან? აი ესეთი მარტივი შეკითხვით დავიწყებ ამიტომ. ძალიან ხშირად. ვინ არის დირიჟორი? ძალიან ხშირად მსგავსი შეკითხვები ყოფილა. რასაკვირველია, მთელ ორკესტრის, მთლიანად ორკესტრის წევრებს ყველას თავისი ნოტი უდევს წინ და უკრავენ და რატო უშლი ხელს შენო, ხანდახან ასეც ყოფილა ხოლმე, ხო? ხო, და რასაკვირველია, თავიც არის და ყველაფერიც არის ის ნოტებში, რაც წერია, ის მუსიკა, რაც კომპოზიტორმა ჩაიფიქრა. სწორედ დირიჟორ შეუძლია სულ სხვადასხვა ინტერპრეტაციით წარმოაჩინოს ეს მუსიკა. არ აქვს მნიშვნელობა, რომელი ჟანრი არის. რისი მომსწრეს მე ცოცხლად ფიზიკურად მქონდა ორკესტრში რეპეტიციების დროს, როდესაც ჩამოდიოდა მრავალი გამოჩენილი ძალიან კარგი დირიჟორები და 16 წლის განმავლობაში, როდესაც ორკესტრში ვიჭექი მე, იქ ხშირად ხდებოდა ერთი და იგივე ნაწარმოების შესრულება სხვადასხვა დირიჟორებით. და ეს იყო ძალიან საინტერესო, ყველას თავისი ხედვა ჰქონდა. ეს ეხება როგორც სიღრმეს, დინამიკას, ტემპებს, შეგრძნებას მთლიანობაში, რასაკვირველია, ასევე დრამატურგიულად კომპოზიტორის არიან დირიჟორები, მაგალითად კონკრეტულად არიან საოპერო, მარტო ოპერებს დირიჟორობენ. ძალიან ისეთი ფართო სპექტრი აქვს, ფართე გაგება აქვს ამ დირიჟორს. ასევე არის კამერული ჟანრის, ცალკე მარტო კამერულს, ან ოპერას დირიჟორს, ან სიმფონიურს. დიდი დირიჟორები არიან, რომ ყველა ჟანს შეხებიან. სპეციფიურია ძალიან საბალეტო ჟანრი, იმიტომ რომ საბალეტო ჟანრში არ გესმის მომღერლის ხმა, გესმის ორკესტრი, რასაც უკრავს, მაგრამ სინქრონში ეს რო ზუსტად შესრულდეს, უნდა გესმოდეს, ასე ვთქვათ, მათი სუნთქვა, ჩანაფიქრი იმ მოძრაობაში და იყოს ეს კონტაქტში. ამიტომ ეს ძალიან სპეციფიურია და პირველად გამოცდა, როდესაც ჩავაბარე სადირიჟოროზე ორკესტრთან ერთად, სადაც მე გავიზარდე 19 წლის ასაკში, როდესაც პირველი კურსის სტუდენტი ვიყავი, მაშინ დავიწყე, იყო საქართველოს დამსახურებული სიმფონიური ორკესტრი, სახელმწიფო სიმფონიური ორკესტრი. Da, აი იქ ძალიან ბევრი, ბევრი, ძალიან ბევრი გაკვეთილები მე მივიღე, როგორც გითხარით თავში, მივიღე იმ ხრივ, რომ პრაქტიკულად თუ როგორ კეთდება ესა თუ ის ნაწარმოები. აქ კომპლექსში ძალიან ბევრი თვისებებია საჭირო, შენაძენი და აუცილებლად თანდაყოლილიც, იმიტომ რომ შეიძლება იყოს ძალიან განათლებული მუსიკოსი, ძალიან, მაგრამ ის ვერ გამოიყენოს. ანუ ასე ვთქვათ, ხელობა არის ეს დირიჟორობა, რომელიც შენ უნდა გააცოცხლო და ძალიან ისეთ სულ კონტროლი გჭირდება და გვერდიდან უნდა ყავდეს ძალიან კარგი მრჩეველი მუდმივად. ზოგადად ყველა მუსიკოს ჭირდება ეს, რომ სწორად აკეთებ თუ არა ამა თუ იმ
ჩანაფიქს რომელიც ჩვენ წინაშე არის. Ai ახსენე თვისებები, განათლება საჭირო არის, ხელობაში ალბათ მანუალური ტექნიკა პირველ რიგში იგულისხმება, ანუ დირიჟორს უნდა ქონდეს ისევე როგორც ყველა მუსიკოს შემსრულებელს უნდა ქონდეს კარგი ტექნიკა, ანუ ფლობდეს თავის ინსტრუმენტს, ვოკალისტი უნდა ფლობდეს თავის ვოკალს, ხო, ხმას, დიაფრაგმას და ასე შემდეგ, ასევე აქვს დირიჟორს თავისი ტექნიკა, მანუალური ტექნიკა. რა საკვირველია, იმიტომ რომ აი მე მახსენდება ხოლმე ყოფილა შემთხვევებში, რა თქმა უნდა ორკესტრში უკრავდი, რაღაცის გაკეთება რომ უნდა დირიჟორს ვერ აღწევდა და ხშირად ჩვენ ერთად ყველა წვალობდით. დაუშვათ მანუალური ტექნიკა არ ქონდა მას. მუსიკალურ ტერმინოლოგს გამოვიყენებ ტერმინოლოგიას აუფტაქტი. რისის სადაც განისაზღვრება სიჩქარე ხელით, ხო, სიჩქარე თუ ტაქტში ორკესტრმა როდის უნდა დაიწყოს დაკვრა. ანუ ტემპი უკვე ტემპის ჩვენება, აუ ხო, ტემპის ჩვენება აი ხელს რო იღებს პირველად დირიჟორი, ეს ნიშნავს აუფტაქტს. და აი ზუსტად ამ აუფტაქტის სწავლა, როგორც ასეთი, ეს თანდაყოლილთვისება უნდა იყოს. ისე როგორც ბევრი შინაგანი გრძნობა, ისე როგორც ამ ტემპების შეგრძნება. აი ესეა დირიჟორსაც უნდა ქონდეს მისი წეღან რო ახსენეთ მანუალური ტექნიკა. მანუალურ ტექნიკაში ასევე შედის მიმიკაც, რომელიც ძალიან საოცრად შეიძლება არაფერი არ თქვა და ძალიან ბევრი შერმა თვალებმა მიმიკამ ზუსტად ის თქვას, რაც დასაკვრელია. შეიძლება ილაპარაკო ნახევარი საათი და ვერ გაიგოს მუსიკოსმა რაზე ლაპარაკობს საერთოდ, ხო? აი აქედან გამომდინარე მე წილა ძალიან დიდი ბედნიერება რომ გავიზარდე, ვახსენებ კიდე 19 წლის ასაკში სტუდენტობიდან ჯასო კახიძესთან ორკესტრში, სადაც აი ეს რაც თქვი ყველა ეს დიდი თვისებები ქონდა ამ ბუმბერას ადამიანს, იმიტომ რომ მას ქონდა აი თუნდაც ავიღოთ ქარიზმა. ვერ შეისწავლე ამას ვერც ერთი უმაღლეს სასწავლებელში, ან ამას ვერც ერთი პედაგოგი ვერ გასწესა თანდაყოლილი. იგივე მინდა ვახსენო ოდისეი დიმიტრიადი, რომელსაც ჰქონდა საოცრად დიდი აი ენციკლოპედიური განათლება ჰქონდა და ეს უყველაფერი ძალიან კარგი არის, მაგრამ ეს შეიძლება მე გაითავისო, გადაიტანო შემდეგ მუშაობაში და რაც უფრო დრო გადის, უფრო ხვდები კიდევ რა, უფრო რამდენად რთული პროფესია არის დირიჟორობა. ძალიან კომპლექსურია. დირიჟორის ფუნქცია, პასუხისმგებლობა და თვითონ ეს პროცესი ნამდვილად ძალიან რთულია. აი კიდევ ერთ რამეს გეტყვით დირიჟორთან დაკავშირებით. 68 წელი იყო თუ 66 თუ 8 წელი იყო, ჩამოვიდა თბილისში კლიმენდის ორკესტრი. მისი ხელმძღვანელი იყო ჯორჯ სელი, საოცარი ფანტასტიკური დირიჟორი. სამი კონცერტი ჩატარდა ოპერის თეატრში და მე მაშინ მეცხრე კლასში ვიყ. დღესაც მახსოვს ეს კონცერტები. პირველი კონცერტი დირიჟორა, მეორე დირიჟორა მისმა მოწაფემ, ახალგაზრდა მოწაფემ, რომელიც შემდეგ გახდა ეს რა ქვია ლივაინი. გახდა ლივაინი. და მერე მესამე კონცერტი ისევ ჯორჯ სელმა. რატო ვახსენე ეს დეტალებში? ჯორჯ კლიმენტს, ნუ ფანტასტიკური ორკესტრი. ჯორჯ სელი როდესაც იდგა და დირიჟორობდა, იყო სხვა ორკესტრი. და როდესაც მისი მოსწავლე იდგა, იყო ერთი და იგივე ორკესტრზე ვლაპარაკობ. და რატო ხდება ეს? აი შევეცადე ეს ყველაფერი მე თქვა. მუხტი, ენერგეტიკა, მიმიკა, ყველაფერი. ტემპები, დინამიკა, მე შიგნით და შიგნით უკვე შრეებში რო ჩავყვეთ მუსიკას, ძალიან რთული პროცესია და შორს წაგვიყვანს. მაშინ ვინაიდან ახლა კონკრეტული დირიჟორები ახსენე, რომელი არის აი ეს დირიჟორი, რომელიც ყველაზე მეტად მოგწონს? იმიტომ რომ მუშაობის დროს მე ვიცი ახლა, რომ ძალიან ბევრს როდესაც ნაწარმოებზე მუშაობ, ძალიან ბევრ შესრულებას უსმენ. ბევრს უსმენ, ხო, კი, ბევრს უსმენ. მაი ალბათ იქნება რაღაცა ეპოქის მუსიკისთვის შეიძლება ვიღაც უფრო მოგწონდეს, თქვა კლასიციზმში, რომანტიკში, ესე ხომ არის ხომი, არა? გასაკვირველია. დირიჟორებს უყვართ რაღაც პერიოდების არჩევა. კი. სულ ყველა სულ დღეს აი ვინ გამორჩეული თუ ყავს აი ესეთი დირიჟორი, რომელიც აი ყველაზე მეტად მოგწონს? ჰერბერტ ფონ კარაიანი და კლაიბერი.
Informația ho ძალიან ბევრი გვაქვს და ჩვენ უსმენ ამ მაგალითად მუსიკა გასაკეთებელი სამუშაო მე ვცდილობ რომ ბევრი ინფორმაცია მივიღო ყველა რაღაცა კარგია ყველაში რაღაცა აი ესე მთლიანობაში ნაწილ-ნაწილ არის მაგრამ შენშენიც უნდა ეძებო და არა არ შეიძლება რომ აი მეცე უი აი ზუსტად ისე მე უნდა გავაკეთო არა ეს უკვე იმიტაცია გასაკვირი ეს პლაგიატიზმთან გვაქვს საქმე ხო უბრალოდ შენშენი უნდა ეძებო და რასაკვირველია ეს ჩემთვის ეს ორი დირიჟორი არის საოცარი მაგრამ ერთი რამეც მინდა გითხრათ რასაც მანუალური ტექნიკით რო გითხრათ მე თქვენ აი შეთანას მე გავიზარდე ჯანსოხ კახიძე ეს იყო ფანტასტიური მე მსგავსი ესე იგი საოცრად მისი ხელი სუნთქავდა ადვილი იყო დაკვრა მასთან არ უნდა უშლიდეს ხელს დირიჟორი იქე მაინც ისეთი დირიჟორი უნდა იყოს მაინც რომ არ შეუშალოს არ შეუშალოს დაკვრაში ხო თუ ვერ ეხმარება არ შეუშალოს მაინც ხო აი მე ვიცი რაღაცა სამარჯიშოები არის აკეთებდი ხოლმე ყოველთვის და მე არასდროს არ გამომსლია ხო სხვადასხვა ხელი სხვადასხვა მოძრაობა კი არის კი ხო ეს სამარჯიშოები აუცილებელია გარკვეულწილად როგორც მომღერალს როგორც მე ვიოლინეს კულტია და ის ხარტი რო იყოს და ის რო იყოს მოკ აბა ერთ-ერთი ვა ჩვენო ხო არა აი სამარჯიშოები არის მაგრამ აუცილებელი არ არის გამოიყენო მუსიკაში მაგალითად სიტყვაზე მარჯვენა ხელში დათვალო 4-ზე და მარჯვენაში მარცხენაში დათვალო 2-ზე 1 2 ხო 1 2 3 4 და მე მარცხენა ხელით ხო ოღონ პარალელური მოძრაობები არის ხო ხო ანუ მარჯვენაში მე დავთვალე 4-ზე მარცხენაში დავთვალე 2-ზე ან და მაგალითად მარცხენაში მარჯვენაში დავთვალე 3-ზე და აქ კიდე რას 1 2 3 1 2 ხო ანუ ეს აუცილებელი არა ეს გააკეთო მაგრამ შენ გიქმნის მოქნილობას ელასტიურობას და ანუ სავარჯიშოები აუცილებელია როგორც კი გამოტოვებ და არ ვარჯი ის ხდება ხისტი ხელი და უკვე შენ უკვე დისკომფორტში ხარ და მუსიკოსაც უშ. ხო, ძიმე გაგხელი. გასაკვირველია. მუსიკოსი გარკვეულწილად სპორტსმენიც არის. კი, კი, კი. ცხოვრების სტილითაც, მუშაობის პროცესითაც, ფიზიკას ჩართულია, ინტელექტიც. ძალიან ბევრი არის მუსიკაში ისეთი ადგილები, რომ სულ არ ჭირდება მას რაღაცა არის კონკრეტული ადგილები ისეთი, რომ სულ არ ჭირდება შენი ეს დირიჟორობა და უთვალო და ის აცალე მასაც და უშვას იყოს ხო და შენ იმყოფები მასთან ერთად ხო სუპირო პლანზე ხარ უნდა იყო ხანდახან უნდა ხო ხო რასაკვირო პლანზე მაინც გამოდიხარ იმიტომ რომ შენ დგახარ ოქეს ძალიან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ყოველთვისებებ შორის დირიჟორს ნაკონდეს იუმორი. როდესაც აქვს იუმორი, აი ან ხანდახან ისეთი ძალიან დაძაბული რაღაც შეიძლება არ შეიძლება არ იყოს რაღაც სიტუაცია. რაღაც შეიძლება ისეთი იუმორი ხსნის აი დაძაბულობას, განწყობას ქმნის. გასაკვირველია ზომიერი იუმორზე მაქვს ლაპარაკი თორე ხან. ახლა სულ ანეკდოტების მოყოლა ვერ იქნება. ხო, იმიტომ რომ რასაკვირველია, ანუ ხო, მე და რა არის ის ნაწარმოები, რომელიც არ შეგისრულებია, მაგრამ ძალიან კიდე არის. ხო, არის ესეთი. კი, როგორ არის, არის. ახლა ერთი, მაგრამ აი რომელიც. ხო, ერთ სიტყვი, რომელიც აი ახლა უცებ გაგახსენდა. ფანტასტიკური სიმფონია ბერლიოზის. კარგი, მე ისღა დამრჩენია, რომ გისურვა ყველაფერი საუკეთესო და ფანტასტიკური მომავალი. ფანტასტიკურ სიმფონიის შესრულება ბერლიოზის.
ძალიან მეური ფანტასტიკური კონცერტი, სპექტაკლი, როგორც ფანტასტიკურ მაყურებელთან. ფანტასტიკურ მუსიკოსებთან, მაყურებელთან. დიდი მადლობა. ძირფასო რადიო მსმენელებო, თქვენ კი მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის. თქვენ უსმენთ თეა მუქერიას პოდკასტს, მოსაცხენი საუბრები მუსიკაზე. Da, imediat rom armogat spinet tavi, da, radio imediat sarhidan, dacă îmi șudobe bit șemdec, odușa batande. Marlubă ta, ca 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 ca